გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტარვიზიას და უსმენთ რადიო სტარ FM-ს. ეს გადაცემა აქტუალური თემაა. მე მედია ცხოვრებაძე ვარ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის ფორმატში შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ ინტერვიუს სახელმწიფო მინისტრთან, შერიგებისა და საყოველთაო თანასწორობის საკითხებში ბატონ პაატა ზაქარიაშვილთან. მე მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მივესალმები ჩვენს სტუმარს. გამარჯობა ბატონო პაატა და დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევითვის. ბატონო პაატა, ამ კვირაში საქართველოს აღნიშნა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი დღესასწაული, ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ამ დღესასწაულზე ყველა სახელმწიფო უწყება წარმოდგენილი იყო საკუთარი პავილიონებით, წარმოდგენილი იყო ალბათ თქვენი სამინისტროც და რა იყო თქვენი, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი 26 მაისს, რა იყო თქვენი თავი მიღწევა, რომ თქვენ წარსდგენთ? სავიზიტო ბარათი განცხადებულიც იყო და წერა ბანერზე გამოკრულიყო, ჩვენი მრავალფეროვნება ჩვენი სიმდიდრეა. ანუ ჩვენ ვინაიდან ჩემ სამინისტროს ორი მართულება აქვს, ეს არის კონფლიქტის მოგვარებაზე შერიგების საქმეა და სამოქალაქო თანასწორობის, ეს არის უკვე იმ თანასწორობის გულისხმობა, ეთნიკური და სხვა უმცირესობების წარმომადგენლების თანასწორობა სახელმწიფოში, სწორედ მრავალფეროვნება სხვათა საქართველოს წარმოაჩენს ძალიან კაფიოდ ცალსახად იგივე ევროპულ კონტექსში. ჩვენ ამ დროს ვიამაყოთ ჩვენი აი ამ მრავალფეროვნებით, რომ მრავალსაუკუნოვანი ისტორია გვაქვს, სადაც საქართველოს სახელმწიფოში და სახელმწიფოება საქართველოს უწესი ქონდა ყოველთვის, ყოველთვის ცხოვრობდნენ სხვადასხვა ეთნიკური თუ რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები და ეს თანაცხოვრება უფრო იყო ჰარმონიული და უფრო იყო თანამშრომლობითი, ვიდრე პრობლემური. პრობლემებიც იყო ბუნებრივია, მაგრამ ის ფაქტი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობენ საუკუნეებია სხვა ეთნიკური და რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები, მეტყველებს, რომ ჩვენ თანაცხოვრება უფრო გამოგვდის, ვიდრე დაპირისპირება. და აი სწორედ ეს თემა რომ გავაგრძელოთ, ოკუპანტებმა სხვადასხვა დროს უკანონოდ დაპატიმრებული 10 ქართველი უკვე გაათავისუფლეს, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ იქ ტყვეობაში კიდევ რჩება 8 ადამიანი. რამდენად დაზუსტებულია ეს ციფრი და რა სამუშაოები მიმდინარეობს ამ ადამიანების გასათავისუფლებლად? დაზუსტებულია ციფრი, შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს ძალიან ინტენსიურად, არსებობს ცხელი ხაზი, რომელსაც მართავს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. სამწუხაროდ გაზაფხულზე, სეზონზე არის ხოლმე რაღაც გარკვეული, როცა სასოფლო სამეურნეო რაღაც საქმიანობას ეწებიან გლეხები ადგილზე, იქ სამწუხაროდ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ხშირად არღვევენ ადამიანის უფლებებს და ხდება მოქალაქეების გატაცება. თავმოჩემლია გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან ყველაფერი კეთდება, რათა ეს ადამიანები რაც შეიძლება სწრაფად, რომ რამოდენიმე დღეში მოხდეს მათი განთავისუფლება და ასეც ხდება, რაც ადრე არ ყოფილა არასდროს. ეს რა თქმა უნდა არ არის ამაში სატრაბახო არაფერი არა, ჩვენი ამოცანა რომ გატაცებები საერთოდ არ იყოს, მაგრამ თუ შევადარებთ სხვა კონფლიქტურ ზონებს მსოფლიოში, იგივე ყარაბახი რო ავიღოთ ან ყირიმი რო ავიღოთ, ყირიმის ახალანკლებად იქ სადაც არის კოსოვო ან კვიპროსი, ჩვენ ყველგან ნახოთ რომ განყოფი ხაზის გასვლა საერთოდ არანაირი კონტაქტები არაა. ბუნებრივია ჩვენ გვაქვს სერიოზული წინწაწეულები ვართ კონფლიქტის მოგვარებაში, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს ჩვენი მოსახლეობა, რომელსაც თუნდაც საქართველოს მნიშვნელოვანია, ეს პლუსია განსხვავებით იგივე კოსოვოსგან, იგივე ყარაბაღისგან, იგივე კვიპროსისგან, მაგრამ ამ პლუსებს თავისი მინუსები, უკვე თავის საკუთარი მინუსები მოყვება, ის რომ ეს ადამიანები ყოველთვის დაცულები არ არიან, ეს იგულისხმება აგოს ახალგორის რაიონი, ისე გალის რაიონი, ისე განკუთხაზე ყოფნა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მას დაასტურა, რომ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით გახშირდა ამ გატაცებების შემთხვევაში, რატომ, რა შეიძლება? გაზაფხული თქვი, სეზონზე ამ შარშან ამ დროს ზუსტად სადგომარეობა იყო. ანუ ეს მხოლოდ სეზონის ბრალია? სეზონზე ყოველთვის ხდება დაკავებები, თვეში ერთი-ორი ადამიანი იყოს, მაგრამ გაზაფხულზე ღია გასულა რომ დაკავება. ამ გაზაფხულზე იქ ადამიანები დადიან სხვა ტყეში, ასე რაღაც კრეფენ რაღაც გარკვეულ მცენარეებს, ეს ყოველ წელს ასე ხდება ნამდვილად. ამ ვიცით ისტორია კონფლიქტებისა, ყველა დამიდასტურებს, რომ ჩვენ ვადარებთ კიდევა თვეების მიხედვით, მაგრამ შარშან თებერვალში, შარშან მარტში, შარშან აპრილში, მაისში რა იყო და წელს როგორა. თავმოჩემლე გითხრათ, რომ შარშან მაისში უფრო მეტი დაკავება იყო, ვიდრე წელს მაისში. მაგრამ ეს არავითარ იმას არ გვასწრებს, საქმეა უფლებას, რომ ჩვენ ამით დაკმაყოფილდეთ და ჩვენ თავი ამოცანა მინიმუმზე დავიყვანოთ და საერთოდ გამოვრიცხოთ დაკავებები. აი, რა მდგომარეობაში არიან, თუ ვიცით, თუ გვაქვს ინფორმაცია, ეს ადამიანები მის რჩებიან ჯერ კიდევ ტყვეობაში და თქვათ რამდენ ხანში შეიძლება. კი, ვიცით ნამდვილად, როგორ წესი მათ აკავებენ და მათზე არავითარი ზემოქმედება არ ხორცელდება არც ფიზიკური, არც ფსიქოლოგიური. ну метраკება გუჩი რამდენ შეიძლება ადამიანი საპრობილეში იყოს შედარებით ნორმალურად, ეს პირობები დაცულია, ანუ მასზე ზემოქმედება არ ხდება, ну თქო და საკვები არ არის იდეალური და ბუნებრივია ის დაუშვებლობა, რომ ეს უკანონთან დაპატიმრებული ყოველად ეს ყოველად მიუღებელია და თყვა საკეთს და ეს ადამიანები მაქსიმუმ 2-3 დღეში იყვნენ განთავისუფლებული.
But no pata, თქვენ მას სამინისტრო სამინისტროს რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ შეიცვალა სახელი გახდა ეს ახლა შერიგებისა და საყოველთაო თანასწორობის სამინისტრო. Რა შეიცვალა მას შემდეგ აფხაზებთან და უსებთან ურთიერთობაში? Აი რა პერსპექტივები, რა მიღწევები გვაქვს უფრო სწორედ ამ ეტაპზე? Მიღწევები არის მიღწევები მნიშვნელოვანია, პირველ რიგში რომ ჩვენ გავაჩერეთ ის პოლიტიკა რაც იყო საკაშვილის დროს, ანუ აგრესიული რიტორიკა, აგრეთვე მიუღებლობა, ყოველგვარი კონტაქტების არ ქონა და არ დაშვება აფხაზურ ოსურ საზოგადოებებთან, მხოლოდ რუსეთზე იყო აპელირება, რომ მხოლოდ რუსეთს უნდა ველაპარაკოთ, რუსეთამდე არ გულაპარაკებოდა და იყო სრულიად მოჯადოებული წრე. Ჩვენ რუსები ჩვენ არ გულაპარაკებოდნენ, ჩვენ აფხაზ ოსებს არ გულაპარაკებოდნენ და ვიყავით ყველა ყოფილი და ბედნიერი, ესე ჩამეჭებოდა. Ჩვენ ვიდრე რუსები არ დაგულაპარაკებია, ქონდა პირობა. Да, ისინი რუსები კიდე თავის საქმეს აკეთებდნენ. Ანუ ჩვენ არსებითად შეცვალეთ პოზიცია, რუსეთ საქართველოს ურთიერთობების ერთია მნიშვნელოვანი ჟენევაში განიხილება, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ თვლით რომ რუსეთის ყოველთვის მოწველობა ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შეიძლება ვერ გავაუქმოთ, მაგრამ მნიშვნელოვნად შევამციროთ, თუ ჩვენ გვექნება პირდაპირ კონტაქტები აფხაზურ ოსურ საზოგადოებებთან, ნამდვილად ეს კონტაქტები აღსდგა უფრო აფხაზურ საზოგადოებასთან, მაგრამ სამაგოდო ცხინვალის რეგიონში სხვა ვითარება იქნება, მეტი მოსახლეობა საკავშირები დანარჩა საქართველოსთან. Ჩამოდიან სამკურნალო ბიზნესისთვის, იგივე სპორტი, მთელი საფეხბურთო გუნდი გადმოვიდა მაგალითად შარშან ამ დროს. თუმცა აი აფხაზეთიდან სწორედ ბავშვი რომ მოყავდათ სამკურნალოდ არ მისცეს ოკუპანტებმა მათ გადასვლას. აქვს სხვა ინფორმაცია თუ მიაქცეთ ყურადღება, ჩემს სამინისტროს განცხადება არ გაუკეთებია. Და რა და მე მეხება პირველ რიგში, იმიტომ რომ სხვა ინფორმაცია მოდიოდა, მე მგონი მის განცხადება გააკეთეს, იმიტომ რომ სხვა ინფორმაცია მოდიოდა, უთეთ გამომრიცხავი ინფორმაცია მოდიოდა. Მე მაგალითად ვიცი რომ ჩვენ ადგილზე არსებული ინფორმაციით იგივე სამოტყოპოში კონტაქტებით, იგივე ოჯახის წევრთა კონტაქტებით, ჩვენ ქონდა ინფორმაცია, რომ თითქოს ოჯახის წევრები არ მისულან საერთოდ საგუშაგომდე, ანუ გზაში დაიღუპა ბავშვი. Თუმცა ზოგიერთ მაგალითად ჩვენ იმის თქმა გნებავთ, რომ ბავშვი ვიდრე მიიყვანეს აი ამ ეგრეთ წოდებულ საზღვართან, მანამდე უკვე ბავშვი დაღუპული იყო. მე იმის თქმა არ მინდა, მე მომობ რაც მე მითხრეს. Ანუ მე ქარყოფილო, რაც ქენ აყოფილხართ იქ. Თუმცა, უცად გება სიკვდილი, უცად გება სიკვდილი. ეს უკვე სერიოზული მოვლენაა, აქ საჭირო გამოძიება ნორმალურ სახელმწიფოებში, მოგეხსენებათ, ნებისმიერ შემთხვევაში, რაც არ უნდა შვიდ გარემოში ხდებოდეს, მითუმეტეს ბავშვის დაღუპვა, ძალიან სერიოზული გამოწვევა და საჭირო არის გამოძიება ჩატარდეს, ხო? ჩვენ დავიწყოთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ხდება ყველაფერი. ჩვენ შეიძლება ხო დავეყნოთ ადგილზე იქ ინფორმაციის მატარებელ ადამიანებს. Თუ შესაძლებელი რა თქვა საერთაშორისო დონეზე მოვითხოვოთ ამ გამოძიებას. შეიძლება ოკუპირებული ტერიტორია. ადამიანების ოკუპირებულია. შესაბამისად, საფრთხეობით იხორცელდება ესეთ ღონისძიებები, რომელიც ჩვენ არ მოგცეს ობიექტურ ინსტრუმენტებს შევამოწმოთ იქ ვითარება. Ანუ ნებისმიერი მოძებული ინფორმაცია, მაგრამ ჩემხალთ არსებული ინფორმაცია ეწინააღმდეგება ინფორმაციას, რომელიც გავრცელდა, მაგრამ მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემხალთ არსებული ინფორმაცია მართალია და რაც მათ გააცნეს ტყუილია. Ანუ მე მაგ ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია შესაბამისად მე ჩემ თავს არ მივეცი უფლება, ვინმე გამემტყუნებინა, როცა არ გვაქვს და იმ ფაქტს რომ ეს ოჯახი თუნდაც უკვე ბავშვი ძალიან ძიმე მდგომარეობაა, შენ თუნდაც დაღუპული ბავშვით რომ არ გადმოატარეს საზღვარზე. Ам факт хом конда адгили. Ара, ара, хода магазия саубари ро, чирса ме аргус хурас, ме аргус раз гулс хотко сазварши. Да, ай саубари, саубари камқопхазе, хода амаше саубари ро ар мисула дамқопхазамде ერთი ვერსიით. Да мас адастуребен ოჯახის წევრებიც. Рамдес мартლები არიან, არ ვიცი. Მე არ ყოფილვარი, ქართულ არ ყოფილხართ იქ. Амитом სხვადასხვა ინფორმაციებით მათ თქვენი სამინისტროდან თუ სცადა ვინმე რომ ჩასულიყო და მათ დალაპარაკებოდა, აი რომ თქვენ პირობთ. მე პირადად ველაპარაკე გეუნება. Თქვენ ითხრეს რომ ისინი არ მისულან. მაგრამ ეს არ ნიშნავს ეს მართალი ამბავია. როცა ჭირის უფალი გეუნება რაღაცა, ეს თავისთავად არ ნიშნავს რომ მე მაქვს უფლება დანამდვილებით ვილაპარაკო საჯაროდ, იმიტომ რომ ხო შეიძლება მასაც ისეთ მაგალითად სიტყვაზე მის ინტერესებში იყოს საერთოდ ბოლომდე სიმართლე. ანუ შეიძლება რომ ისინი დააშენეს და ხო არ ვიცი. ამიტომ მე არა ვარ მაგალითად თუ 100 ფაქტიდან მაგ 1 პლუსი და 99 მინუსი, მე პლუსით ვიწყებ ხოლმე. მაგრამ თუ დააშინეს და თუ დააშინეს და ხო მithumetes გამოსაძიებია თუ რაღაცა მოსაძებია, თქვენ მოსაძებია თუ დააშინეს, ხო? მაგრამ როცა მე სხვადასხვა წყაროს კითხე, თქვენ დამოკიდებოს, ის სიტყვას იგივე სასწრაფო დახმარების მანქანებს ძღოლს. ან სასწრაფოში მაგალითად სამოტყოფოში რომელიც ბოლოს ეს ბავშვი გაისტუმრა, მაგრამ გადაეყვანათ ზუგდიდში. იგივე ოჯახის წევრებს სოფლელებს. იქ ხო სხვა ინფორმაცია ტრიალებს ერთმანეთში, როცა ერთმანეთში არსებული ინფორმაცია ერთს ამბობს და მაგალითად ოფიციალურად განცხადებული განცხადებები მეორეს, მე მორალურ უფლება არ მაქვს რომ რომელიმე ვერსიას დავეყნო. ერთად ერთად უნდა თქვა ნამდვილად და თქვენ საშუალოდ ამას ვამბობ, რომ არსებობს სხვადასხვა ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციები. არსებობს, რომ სამი წელია უკვე ჩვენ ასეთი მძიმე ფაქტი არ ქონია. რაჭო ხელშეფლებაში ვართ მართლაც ყველაფერს ვაკეთებთ რა იმისთვის რათა ადგილზე უკვე გამყოფხაზეს გასწრები ვიქი როცა არის საგუშაგოებია რომ მოხდეს მათი გატარება და როგორ წესი პრობლემებით უპრობლემოდ
გატარება ხდება ათეულობით ადამიანის. უცებ მივიღეთ ეს საშინელი შედეგი. მითუმეტეს მე არ მინდა მოსა სიკვდილზე დადგა და ბავშვის სიკვდილზე ლაპარაკი, მითუმეტეს ოჯახის წევრების ნებართვის გარეშე და პოლიტიკური ელფერი შემძინოთ ამ საკითხებს, თვითონ მათგანაც მოდის თხოვნა, რომ ის რაც არ შეესაბამება სიმართლეს, ჯობია არ გაავრცელოთ, იმიტომ რომ მე მათ ოკუპანტებს გონიათ, რომ ჩვენ ვარცელებთ ამ ინფორმაციას, ისინი არ ვარცელებენ ინფორმაციას. ესეც კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ისინი არიან იქ შიშის და ტერორის ქვეშ და ვერ ამბობენ თავის გადაკავთ მიგი და ჩამასრიალოთ უარყოფითი შეფასებებისაკენ და მე მინდა ობიექტურ შეფასებებში დავრჩე. ეს თქვენი უფლებაა, რომ ყველაფერი შაუბნელად დავხატოთ, მე ჩემი უფლებაა. და თქვენ სიცოცხლეზე ლაპარაკი მითუმეტეს ბავშვის. სამი წელია ბავშვის ხომანის ყველა რეგულარულად გადმოდის ჩვენ მხარეს. პრობლემები არის, მაგრამ როგორ წესი გადმოდიან. ამიტომ ეს არის სამწუხაროდ საუბედუროდ 3 წელს განმავლობაში პირველი უბედური შემთხვევა, სადაც ბევრი კითხვები დაიბადა. ანუ ცალსახად რო ვიცოდეთ და ყველა დასტურებდეს, რომ მართლაც მიადგნენ ისინი საგუშაგოს გამყოფ ხაზზე და არ გამოუშვეს, მე არ მომერდება ვიტყოდი. მაგრამ როცა უკვე წამოვიდა სხვადასხვა ინფორმაციები, მე არამაგ არავითარ მორალური უფლება სხვადასხვა ინფორმაციებში შემი სიმპათიები გამოხატო და დადებითი უარყოფითი ინფორმაციას მიმართო. მე არც ეს და არც მეორეზე არ ვამბობ ის იყოს სწორი. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია ბატონო პატა, და ისე დიალოგის თემა რო გავაგრძელოთ. საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ყოველგვარი სადაო საკითხი ქართველებსა და აფხაზებს შორის, ქართველებსა და ოსებს შორის უნდა მოგვარდეს დიალოგის გზით. და განაცხადა, რომ ქართული მხარე ყოველად გახსნილი და მზად არის ამ დიალოგისთვის. თუმცა ამაზე იყო საკმაოდ უარყოფითი რეაქცია აფხაზების მხრიდან. მათ განაცხადეს, რომ ვიდრე ქართული მხარე მოძველებული სტერეოტიპებით მსჯელობს და ვიდრე ჩვენ არ ვაღიარებთ მათ დამოუკიდებლობას, გამორიცხული არის დიალოგი. ასეთ პირობებში რამდენად შესაძლებელი არის მართლა დიალოგის წარმოება და რამდენად შესაძლებელია შედეგების მიღება? უკვე დიალოგი მიმდინარეობს, მე თებერვალში ჰქონდა 8 წელს განმავლობაში 2007 წელს საკაშვილის დროს დაიხურა ძალიან სერიოზული ქართულ-აფხაზური ორმხრივი მესამე არამინარესებოდა მრავალწლიანი პროექტი. შლიანიგის პროცესი ერქვა, შეიძლება გაგიგიათ, ვინც კომპლექსის ორიეთის მათიციანი პროცესის შესახებ, წელიწადში 3-4-5 ხდებოდით. მე 2007 წელს გაჩერდა და 8 წელს მივიღეთ ომი. ხო? ამის ბრალი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ესეთი ნაწილი იყო იმისა, რომ ქართულმა მხარემ ინტერესი დაკარგა ორმხრივ კონტაქტებზე. ჩვენ წელს აღვადგინეთ 8 წელს თავზე, თებერვალში იყო პირველი შეხვედრა და აი სულ რამოდენიმე დღეში მივგზავრები, იქნება უკვე მეორე შეხვედრა იქნება. აი, ახალს რა ვთავაზობთ ხო ჩვენ მათ? ხო, ახალთავაზობთ იმას, რომ ჯერ ესეთ ისინი ხედავთ, რომ ხვდებიან, იმიტომ ხვდებიან, რომ პოლიტიკა შეიცვალა. ну сул ცოტა გაჩერდა ეს პოლიტიკა რაც იყო და ახლა გვაქვს რაღაც გარკვეული ჩვენ ვაყალიბებთ იმ ახალ პოლიტიკასაც მათთვის მისაღები იქნება და ჩვენ არ გვინდა მათ პოლიტიკა თავს მოვახვიოთ ჩვენ გვინდა მათთან ერთად გავიაროთ თემები და ცნათ ის ცნოთ ისინი როგორც მხარე რომელსაც ეჭვა მოეკითხება რომელსაც აქ ხედები თუ როგორ უნდა იყოს მისი მომავალი არსებობს თემები რომელიც მიუღებელია ჩვენთვის და მიუღებელია მათთვის და კომპიუტოლოგიაში უამრავი თემები შეიძლება იყოს. თქვენ დაასახელეთ, რომ ვიდრე არ გვაღიარებთო. მაინც ხდებია, ანუ რაღაც თემა, აკეთებენ განცხადება არის ერთი, განცხადება არის და მეორე არის უამრავი სხვა საკითხი, მაგალითად ჩამოდიან ადამიანები სამკურნალოდ ასობით, ხო? ანუ ჩემთვის განცხადებებს პრაქტიკული მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს როგორც პოლიტიკის ნაწილს. მაგრამ მე თუ ხედავ, რომ განცხადებები არის ერთი და საქმე არის მეორე, ჩვენ საკუთრო დიდ მნიშვნელობა ენიჭება ვიდრე განცხადებას. ხშირად განცხადებები ხდება პოლიტიკოსის მეტყველებაში, რაღაცა საკითხის ან გადაფარვისთვის, ან ყურადღების გადატანისთვის, თუ განცხადება არ შეესაბამება საქმეს და მთავარია რამდენ რა თქმა უნდა საქმეა. საქმე არის ის, რომ უფრო და უფრო მეტი კონტაქტები აქ აფხაზაში ცხოვრებ მოსახლეობას და რაც საქართველოსთან. ჩამოდიან არა მარტო სამკურნალო, ძალიან ბევრია. არამედ ჩამოდიან ბიზნესისთვის, აქ ვაჭრობენ, მე აქვს უამრავი პროდუქცია. თავმა შემიძლია გითხრათ, რომ თითქმის 40% აფხაზეთის ტერიტორიაზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხვედრილი პროდუქციის არის საქართველოსთან შეტანილი. ანუ ამას შეიძლება ათასჯერ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ეს ხომ არ ნიშნავს ბატონო პატა იმას, რომ ისინი კი ბატონო აპირებენ თქვა ჩვენთან ურთიერთობას, გარკვეული კონტაქტები და როგორც თქვენ ბზანებთ, გარკვეული დათბობა ამ ურთიერთობებში შეიმჩნევა რაღაც დონეზე მაინც, მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს, რომ მაინც თქვა ისინი რაღაც გარკვეულ ნაბიჯებს დგამენ, მაგრამ ჩვენთან ურთიერთობას დათანხმდებიან მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვაღიარებთ მათ დამოუკიდებლობას, ანუ ისინი არ აპირებენ ამის დათმობას, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის. არ ჩვენ არ აპირებთ. ნუგვეშინია ხოლმე სხვების განცხადებებს, განცხადებისთვის პირი ჩვენს გაგვაგვაჩა, ჩვენ შევ გავაღოთ პირი და თქვა განცხადება. თავარი არ არის რას იტყვი, თავი რას გააკეთებ. ფაქტი არის ისო, როგორც მათ აქვთ უფლება თქვან, რომ ვიდრე არ გვაღიარებს საქართველო, ჩვენ შევ უთხოთ არ გაღიარებთ არასდროს. მორჩა თემა დაიხურა. ვიდრე ჩვენ თქვათ, რომ ვიდრე თქვენ არ აღიარებთ ტერიტორიულ მთლიანობას. ისე თქვენ ჩვენ არ ვაღებთ არასდროს. თემა დაიხურა. ანუ ჩვენ ვაბუდოთ არის რაღა თემები, რაც არ განიხილება ამ წუთში. აღიარება თქვენი არ განიხილება, თქვენს მიერ არ განიხილება ტერიტორიულ მთლიანობა. რუთო ამ მორ ურთიერთ გამოვრიცხავ
თემა შორის შიგნით უამრავი სხვა თემები არ არის. არის. მოდით ამებზე ვილაპარაკოთ. ამებზე კი ვილაპარაკებთ. ვილაპარაკოთ იმაზე, რაც გვაერთიანებს. კი, გასაგებია, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჯება. ფაქტი არ არის, ესა განცხადება და არა ფაქტი. ფაქტები მოქმედება. მაგრამ როდესაც აი თუნდაც იგივე მაგალითად რუსეთი რომელიც ფაქტია რომ არის მხარე ამ კონფლიქტში. კი ბატონო, ამ კონფლიქტში არა, რუსა-საქართველოს კონფლიქტში მხარე. დიახ, დიახ, მხარე და ამ დროს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ევროპაში აკეთებს განცხადებას რომ მან არიცის არავითარი ოკუპირებული ტერიტორიები და რომ სამხრეთ კავკასიაში გაჩნდა ორი ახალი სახელმწიფო და ჩვენ საქართველოს და მთელ მსოფლიოს უნდა აღიაროს ეს რეალობა და რომ ეს არის როგორ პასუხობს ამას? თავარია როგორ პასუხობს ამ განცხადებას, ერთი სახელმწიფოს განცხადებას, როგორ პასუხობს სხვა ასობის სახელმწიფო? ამერიკის შეერთებულ შტატებში დაწყებული, საფრანგეთი, ევროკავშირი, ბრიტანეთი, გერმანია, როგორ პასუხობენ ამ განცხადებას? რატო გვეშინია ერთი განცხადების და არ გვინდა დავინახოთ ასობის სხვა განცხადება? არა, მაგრამ განცხადება ხომ ასე ცარიელ ადგილზე არ არის, ხომ? ცარიელ ადგილზეა, სხვა არაფერი არ დარჩენია. რუსეს, მის არ უნდა იყოს, რუსეს სხვა არაფერი არ დარჩენია. ჩვენი კაფიო ცხადი პოლიტიკით სხვა არაფერი არ დარჩენია განცხადებების კეთებისა. მათ შორის, თქო და რაბატო განცხადებები იგივე მართოხლართების გავლებისა, იგივე 90-მდე ან რუსეთი ეტაპობრივად მოიწევს წინას, ვთქვათ, ასე საოკუპაციო ზოლის გადმოწევაც ხდება. არ ხდება გადმოწევა, არსებობს ქართული ზმნა, გადმოწევა და ქართული ზმნა გავლება. განსხვავებას ხედავთ ამაში? მე არსად არ არსებობს. სოციალურ ოკუპაციასთან რომ გვაქვს ადგილი ხომ ფაქტია? სოციალურ ოკუპაციასთან არ გვაქვს, გვაქვს ფაქტი სოციალურ ანექსიასთან ვიტყოდი. ანუ ხო, არა, კი ბატონო, სხვა სხვა რაღაცები ამიტომ ნუაურებ ტერმინებს რა. სოციალურ ოკუპაცია, როცა მას დაკავებული აქვს ერთი ტერიტორია და შემდეგ იკავებს დანარჩენ ტერიტორიას. ეს არ მოხდა რა. იყო ცარიელი მინდორი და არ იყო გავლებული გამყოფი ხაზი თუ არ იყო გავლებული სიყვარულს ახაც მართოხლართი და ის მოვიდა და საქართველოს არჩევნების წინ, საპრეზიდენტო არჩევნების წინ მაგალითად. საქართველოს მაგალითად, როცა საქართველოს ხელსაწერ და ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან. სწორედ იმ დროს ერთი კვირით ადრე იწყებდა მინდორში და მის ეს არის ოკუპაცია არ გოხერცულებული, რაღა ჩვენ არ ვაღიარებთ არც ხომ არ არის ეს ხომ არ ამზადებს ნიადაგს შემდგომი ოკუპაციისთვის ასე ვთქვათ, ანექსია. არა, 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 ოკუპაცია შედგა და გასაბოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიაში მე არ მიმიღე საკავშირო მიიღო კანონი ოკუპირებული ტერიტორიის შესახებ. იქ საასახადო კაფეო წერია, რომ საქართველოს ტერიტორია ოკუპირებულია, ტერიტორიის ნაწილი, მშობლიური ნაწილი. მაგრამ ეს ხომ ფაქტია? ხო, ეს ფაქტია, თქო უნდა. უკვე, როცა თქვენ მეკითხებით, გადმოწევსო, მე გეკითხები, საიდან გადმოწევს დიდი ბოდიში? საიდან გადმოწია? ანუ არ არსებობს არანაირი მართოხლართი, რომელიც რუსმა აიღო და გადმოწია. იყო ცარიელი მინდორი და ამ მინდორში არჩევნების წინ გაავლო ხაზი. ვიღაც ამბოსო გადმოწიაო და მე დიახ, გასაგებია, იურიდიულად ვერაფერს ვერ გადმოწევს, იმიტომ რომ იქ იურიდიულად საზღვარი არ არსებობს. არა, ამიტომ ვერაფერს ჩვენი ტერიტორია ჩვენია. თუ ვიღაცა მეტდება 300 მეტრზე, უკაცრავად მე 30 კილომეტრზე და მაგრამ ანექსიას ესე იგი ანექსია უკვე არის, რაც ჩაიწერა ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებაში. ანექსია ტერიტორიაზე კი არ ხორციელდება. ანექსია ხორციელდება იმ ინსტიტუტების დაპყრობაში. რა ინსტიტუტებითაც იმართება მართლობითი სისტემა ცხინვალის რეგიონში იქნება თუ აფხაზეთში. ანუ როცა ის აბსოლუტ ანადგურებს აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში ეგრეთ წოდებულ რაღაც ადგილობრივ მართლობის სისტემებს და თვითონ ირგებს თავის თავზე. ეს არის ანექსია. ანუ როცა მთლიანად თელი სტრუქტურების მართლობითი როგორც რაღაც მოხდა სიტყვასეს, ანუ ცაბულო ანექსია მოხდა ყირიმში. როცა ყირიმი მთლიანად მოხდა, შეერთებული მოხდა რუსეთთან და რუსეთის კანონმდებლობა, რუსეთის კონსტიტუცია განსაზღვრავს დღეს ყირიმში მიმდინარე პროცესებს. აქ ამ მიმართულებით იდგმება ნაბიჯები. და მაგა ეს ხო საკითხია, მაგრამ ეს არა თუ ამიტომ ნუაურებთ ხოლმე თემებს. მართოხლართები მართო უნიშნელოა ჩემთვის, იმიტომ მუშო როგორ არის შედარები რა ჩვენ გავაკეთეთ იმანთან ფონზე, რომ ვერ სამწუხაროდ გავსახურდიამ, ვერ შევარდნაძემ, ვერ სააკაშვილმა პირველ ორ წელიწადში ვერ ეისილა თავიდან ისეთი საომარი მოქმედებები რუსეთთან, რომ არ დაეკარგა ხალხი, მეტი სოფლები და ქალაქები და ძეულები არ ყოლოდა, საქვია, გადადგმული პირები, ხო, საქვია, იძულ გადადგმული პირები, დევნილები. ჩვენ ორ წელზე მეტი ვართ კონსულებაში, არც ერთი დაღუპული არ აქვს საომარი მოქმედებებში და არ ქონია დარდაუშვით. არც ერთი დაიფაროს ახლა საომარი მოქმედება არ ქონია, თორე ამას ალბათ აღარ გაუძლებს. ძალიან კარგი, ხო, დაიფაროს, მაგრამ ხელისუფლება მას და მარტო ხმებს უნდა აბრალებთ რაღაც რაღაცებს უკაცრავად რა. ცოტა გადმოიხედა ჩვენ ხარესაც. ანუ თუ ყველაფერი ღმერთია და ჩვენფერი აკვეთებია? არა, რასაკვირველია ყველაფერი ადამიანზე. ღმერთი არ იყოს აკაშვილის დროს, არ იყო ღმერთი, ქვია, შევარდნაძის დროს, გამსახურდიას დროს. ამიტომ ესე ჩვენ გვაქვს ამ ამბიცია, რომ დავანახოთ მაგალითად ადამიანებს, რომ რაღაცები კეთება. დღეს მაგალითად შიდა ქართში არის პრობლემა სახურების გადახურვისა. პრო მადლობა ღმერთს, ეს პრობლემა დადგა. იმიტომ საკაშვილის პრობლემა არ არსებობდა, ხალხს ეშინოდა სახლში დაბრუნებისა. რადო სახურევები იყო? დღეს უკვე იმდენად უსაფრთხო პირობები შექმნით, რომ ადამიანს უნდა დაბრუნდეს თავის სახლში, მაგრამ სახლი დანგრეულია. ანუ სხვა
გამოწვევები გვაქვს. ანუ სულ ადამიანების დაბრუნებაზე უკვე დაიწყო ლაპარაკი. არა, დაბრუნებაზე გამყოფ ხაზით გასულებ. გორის რაიონში, ქარელის რაიონში, ხაშურის რაიონში. ანუ ადრე ადამიანებს ეშინოდა და არ ბრუნდებოდნენ. ეს ფული რაც მიიღეს მას სახურავს, გასახურავს, სხვა რაღაცებს დახარჯეს. მანქანები იყიდა, მარტინებაა და პრობლემა არაა. მაგრამ ის ფაქტი რატო? იმიტომ რომ იმედი არ ქონდათ დაბრუნდებოდნენ თავის სახლში. დღეს შეიძლება იმ ადამიანებს ვინც ხორობენ ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის მიღმა იქით, ანუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მაგრამ ახალგორში შეიძლება მოძრაობა და ახალგორში ადამიანები ვისაც სურს შეუძლია დაბრუნება ახალგორში. Magram, რაც კონდა სხვა რაიონებში არის პრობლემა, სულ დაქარი პრობლემა, ეს არის საკუთარი პოლიტიკური პრობლემა, საჭირო კონფლიქტის მოგვარება. დიახ, ხაი და რაც შეეხება, დიახ, ეს სწორედ კონფლიქტის მოგვარებასთან დაკავშირებით. ესე იგი, აი ამ მოლაპარაკებებში ქართულ რუსულ მხარეს შორის აბაშიძე კარასინის ფორმატში, ამ დროს კარასინი აბაშიძე კარასინის ფორმატში კონფლიქტი არ განიხილება. ის განიხილება კონფლიქტის გარდა სხვა საკითხები. დიახ, სხვა საკითხები, მაგრამ ეს უნდა იყოს ერთგვარად, ასე ვთქვათ, გადადგმული ნაბიჯი. კონფლიქტი განიხილება ჟენევის ფორმატში. ჟენევის ფორმატში განიხილება კონფლიქტი. დიახ, გასაგებია, მაგრამ ეს ფორმატი უნდა იყოს გარკვეული წინაპირობა რუსეთთან ურთიერთობის დალაგების, რომ ჩვენ გადავიდეთ შემდეგ, ასე ვთქვათ, ურთიერთობის ახალ ეტაპზე, იმიტომ რომ რუსეთის გარეშე როგორ მოხდება ამ საკითხის მოგვარება? არა, რუსეთის გარეშე რაღაცა ვერ მოხდება, რაღაც მოხდება, ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისო ირისი გაკეთება შეიძლება რუსეთის გარეშე, ის უნდა გავაკეთოთ რუსეთის გარეშე. ისი გაკეთება შეიძლება რუსეთის. პირდაპირ კონტაქტების დამყარება, იმ ჩართულობა, მათი მეტი ჩართვა შიდა ქართულ კონტექსტებში, ხო? ჯანდაცვა აღიარებ, თქვი, ეს იქნება შეიძლება სპორტი, კულტურა, გადაადგილება, ბიზნესი, უამრავ საკითხებს განათლება. უამრავ სხვა ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოახერხოთ აფხაზეთში და სამხრეთში მცხოვრები მოსახლეობის მაქსიმალური მობმა საქართველოს იკეთებზე. ამ ამასობა ჩვენ მივდივართ ევროპისაკენ. ანუ შესაძლოა მართლა ნახოთ განსხვავება ევროპეიზირებულ პერსპექტივულ საქართველოსა და პუტინის რუსეთს შორის. ჩვენ გვავიწყდება რომ კონფლიქტი ერთ დღეში და ორ დღეში არ გვარდება. აი კვიპროსის კონფლიქტი ახლა ხანს რაღაც ერთი ჩვენც არ არის კვიპროში, ჩილ კვიპროში, ანუ სეპარატისტულ რეგიონში პირველად გამოიმარჯვა ძალამ, რომელიცაც უნდა რომ შეუერთდეს ჩვენ მოლაპარაკება წარმოოს ბეზუმხარესთან. 40 წელი გავიდა ბოლო საომარმა კონდებებიდან. ჩვენ და ბოლო საომარო კონდებიდან ამდენ წელი გავიდა. 2008 წელს იყო საომარო კონდებები. ანუ რა თქმა უნდა, ასე იოლი არ არის. ეს არის შოს 40 წელი უნდა გავიდეს. ჩვენცა და აფხაზებს შორის, ჩვენცა და ოსებს შორის უფრო მეტი ერთობაა, ვიდრე ბერძნებსა და თურქებს შორის. მიხოთ ამისა, ეს ამ დროს კუპრუსი რა არის? ევროკავშირის წევრი სახელმწიფოა და 40 წელია კონფლიქტზე ჭიდავება. შესაბამისად, კეთილი უნდა ვინებოთ, ისე ქვია, თავარია ნახოთ დინამიკა, თავარია ნახოთ რაღაც ნაბიჯები იდგმება თუ არ იდგმება. თუ ჩვენ ხედავთ რომ ნაბიჯი იდგმება, ესე იგი ჩვენ მაშინ მეორე ნახსაკებს, სწორი ნაბიჯით მივდივართ, სწორი მემართულებით არ მივდივართ. ამის შემდეგ ჩვენ რამდენად 20 წლის განმავლობაში პირველად არსებდა შევცვალეთ პარადიგმა, შევცვალეთ მიმართულება კონფლიქტის მოგვარებისა და უკვე 2 წლის ფაქტებში გარკვეული შედეგები გვაქვს. და ამაზე ლაპარაკობ. მოდი, ვილაპარაკოთ შედეგებზე, რაც გვაქვს, რათა დავინახოთ პერსპექტივები, მაგრამ როცა ყოველთვის ცუდი ძაღლი დანახვა გვინდა და მაგალითად ის რომ მაგალ ზათავართ ცუდის დანახვა არ გვინდა, უბრალოდ ჩვენ გვინდა რეალური შედეგი, იმიტომ რომ გასაგებია დავუშვათ, შეიძლება ისტორიისთვის არაფერი არ არის 1 წელი, 2 წელი ან 10 წელი, მაგრამ ადამიანებისთვის ხომ ძალიან ბევრია. ამიტომ საერთოდ ძალიან ბევრია. გეთახება, ამიტომ უნდა აუხსნათ ადამიანს, რომ ბოდიში ერთ დღეში რომ გინდა კონფლიქტის მოგვარებას არ მოგვარდება არასდროს. მე მაგ უამრავი ციტატა საკაშვილი 4 თვეში და 5 თვეში 2007 წლის დეკემბერში საკაშვილი უნდა ხალხს რომ პირდები თვეებ წლები კი არა ხას უსვავს თვეებში დაბრუნდები თქვენ აფხაზეთში. კი ბატონო, სწორედ ამიტომ სააკაშვილის ხელისუფლება წავიდა სააკაშვილს არ მისცა ხალხმა ხმა და ხალხმა დააკეთა ამჭოლანი. ამიტომ თქვენ ახლა ამწუთში თქვენ მითხარით სააკაშვილის ფრაზა ერთი დღე და ორი დღე ადამიანები ვერ მოითმეს, უნდა მოითმინოს სხვა გზა არა. როვერ ითმენ და ერთი ორი დღე ადამიანები 20 წელი. ამიტომ სააკაშვილის ფრაზას არ გეუბნებით, მე ამ შემთხვევაში როგორც ადამიანი ისე ვლაპარაკობ. ამიტომ რომ ერთი და ორი დღეზე ვლაპარაკობ და 20 წელია ჩვენ ვართ, კაგად მახსოვს რესპუბლიკური პარტია 18 წელს ჩვენ გამოაქვეყნეთ ჩვენი კონცეფცია კონფლიქტის მოგვარების, სადაც 10 წელიწადში იყო საუბარი კონფლიქტის მოგვარებაზე. ხალხმა დაგვცინა, აგვისტოში გამოაქვეყნეთ და ამათ ატყობა მზის აგვისტოს იმა რა ქვია, მზემ დაარტყაო. 2018-ში გამოაქვეყნეთ და მას შემდეგ გავიდა 10 წელზე მეტი. ანუ და ხალხი შვიდათა. ანუ თურმე შეიძლება, ანუ საჭირო ამიტომ ერთ დღეზე, ორ დღეზე კი არ იფიქრო, ჯობია იფიქრო 10 წელიწადზე და შეიძლება 7-8 წელიწადში მოაგვარო ვითარება, მაგრამ ზელვადიან პერსპექტივაში, კი ბატონო, ზელვადიან პერსპექტივაში, ესე იგი დასავლეთის ჩართულობა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს თქვენს ახსენეთ და რა ასაკეთებს ჩვენი ხელისუფლება რომ უფრო გააქტიურდეს ამ შემთხვევაში? ზელვადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა წავიდეთ კაფეოდა ცალსახად დასავლეთისაკენ. სხვა გამოსავალი არ არის. ანუ საქართველოს უნდა შეიქმნას დემოკრატიული, უნდა იყოს ნამდვილი დემოკრატიული სახელმწიფო, ძლიერი ეკონომიკურად განვითარებული სახელმწიფო, უნდა იყოს დამოუკიდებელი
არის სასამართლო. Ანუ ისეთ რაღაცები უნდა იყოს, რაც კონფლიქტს პირდაპირ არ უკავშირდება. ირიბა თუ უკავშირდება, აფხაზებს უნდა ნახონ, რომ საქართველოს სულ სხვა სახელმწიფოა, ვიდრე არის რუსეთი. ვიდრე მათ ამ განსხვავებას ის ვერ დავანახებთ, მათ მათვის ძლიერი, ძლევამოსილი, თუმცა სახიფათო რუსეთი მისაღები იქნება, ვიდრე სუსტი და უძლური სახელმწიფო არადემოკრატიული. ჩვენი ძალა არა ტანკებშია. Რუსეთს ვერ მოერევი ტანკების რაოდენობით. Რუსეთს მოერევი იმით, რაც მას არა აქვს. ეს არის დემოკრატია. ეს არის ძლიერი, ღონიერი ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სახელმწიფო. აქეთ კი უნდა წავიდეთ. ერთი ხელით ხელიანდან გაუშვოთ აფხაზები და მეორე ხელით სახელმწიფოს უნდა ვაშენებდეთ. ეს არის ჩვენი პოლიტიკა. გზელვადიან პერსპექტივაში აიგულისხმება ის, რომ აფხაზებს არავითარი შანსი არ აქვს დამოუკიდებლობის. ისინი ან რჩებიან რუსული გავლენების ქვეშ, ეს იქნება უკანონობად აღიარებული არ იქნება არავის მიერ, ან მათ ექნება შანსი საქართველოსთან ერთად თავისი ღირსება, თავისი ინდივიდუალურობა, თავისი იდენტობა დაცული იქნას საქართველოში, თუკი იგივე იმ პროექტით, რასაც ჩემ მე და ჩემ მეგობრები 23 წელს ვამბობდით ფედერაციულ მოწყობაში, სადაც აფხაზეთს ექნებოდა განსაკუთრებული სტატუსი საქართველოს შემადგენლობაში. არის უამრავი წინადადებები, რომელსაც ევროპა უყურებს, მაგრამ ევროპაბოს ვიდა თქვენ გახდები დემოკრატიული აფხაზები თქვენსკენ არ წამოვლენ და ნახეთ რა ხდება ხმელთაშუა ზღვაში. ადამიანები იხრჩობიან, იმიტომ რომ ან სიკვდილი და ან ევროპა, ეს მათი ლოზუნგია და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ ევროპა მიუკაკუნოს აფხაზებს კარებზე და უთხრას, რომ არავითარი ზღვაში ჩახტობა არ გჭირდება, აგერ მოვიდა ევროპა და კეთილ ინებე და მიმართულებით იმოძრაო. ეხლა ჩვენ კონკრეტულად რას ვაკეთებთ, ესე იგი, რომ ევროპა მიუკაკუნოს იმათ და უთხრას, რომ ევროპა უფრო გააქტიურდეს. ეხლა რიგაში ქონდა უნიკალური სამიტი, სადაც ჩვენ აბსოლუტურად მოგვიწონეს ის პროგრესი, რაც ჩვენ ქონდა პირველ ეტაპზე და ჩაგვითვალეს მეორე ეტაპი უკვე. ანუ ჩვენ წლის ბოლოს უკვე გვექნება საბოლოო შეფასება თუ გინდ იგივე ვიზა ლიბერალიზაციაზე. ანუ ჩვენ მართლაც აი ხო მიხოთო შქარავლა პაროკო ყველაფერს ერთბაშად ვერით ხო წინადადებათ უნდა დაალაგო არა შეუძლებელი ერთბაშად ყველაფერს ეკეთება საჭირო ერთი ეტაპი მეორე ეტაპი მესამე ასე შემდეგ ანუ აშკარაა რომ ჩვენ ისეთი პროგრესი გვაქვს ვერავინ ვერ ამბობს რომ პროგრესი არა გვაქვს თუმცა არის არსებობს კითხვები. ამიტომ ჩვენ დაგვჭირა რაღაც 7 რვა კიდე საკითხი მოსაგვარებელი, მივიღებთ შემდეგ ეტაპს. დარწმუნებულია ვიზა ლიბერალიზაცია კიდე მეტად გახდება საინტერესო აფხაზებისათვის, რატო? იმიტომ რომ ქართულ პასპორტს მეტი ძალა მიენიჭება. ქართული პასპორტი შეიძლება 90 დღე გადაადგილდე ევროპაში. დარწმუნებულია არა მთელი აფხაზი საზოგადოება, ანდა მთელი ცხინვალი საზოგადოება, არა მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც დღეს ახლა არის ჩუმად, ამ პასპორტს მიენდობა. ცეჰეპატიძე რო ლაპარაკი. აფხა საქართველოში არ ვიცი ხა შეიძლება შემეშალოს ციფრები და 6%-ზე ლაპარაკი მოსახლეობისა თითქოს ხო? საქმე მაღალი პროცენტია, დიახ. აფხაზეთ შეიძლება თითქმის 16%. მარტო აფხაზეთი ტერიტორიაზე. ანუ შესაძლებელია რომ ისინი ჩაერთვნენ. ხო, ამაზეა, შესაძლებელია ამას თავთ, ამას ლაპარაკობთ, ამას თავაზობ და უკვე არის ხალხი, ვინც ამით დაინტერესებულია. შესაძლებელია, იმიტომ რომ მათ უკვე იციან, უკვე აფხაზურ პოსტამ უკვე კარგად იმუშავა, რომ მათ იციან, რომ საქართველოში ხებულობენ ისინი არაკორუმპირებულ, უფასო ხარისხიან ჯანდაცვას. ამას ემატება ცეჰეპატიტის პერსპექტივები. ანუ ბუნებრივია ეს ყოველი ეს ნაბიჯი რაღაც შედეგებს იძლევა. აი ამ სურულზე ამ კონტაქტზე გამოდიან და ამ სურულს გამოხატავენ თქვათ ეთნიკური აფხაზებით თუ იქ მცხოვრებელი ქართველები, ეთნიკური ქართველები. ორივე ცალცახოთო. ვისაც ჩვენ ამ შემთხვევაში ვამბობთ, ვისაც აქ დამადასტურებელი დოკუმენტური ისე ნამდვილად აფხაზეთში ცხოვრობენ, ეხლა თუ მოვლენ რუსული პასპორტი ჩვენ მათ არ მევიღებთ, ხო? რუსული პასპორტი ჩვენ მიუღებელი უკანონოა. მაგრამ თუ იგივე მას აქვს ჩვენთვის მიუღებელი, მაგრამ დამადასტურებელი, პირადად დამადასტურებელი ცნობა, რომ ის არის იქ ცხოვრობს აქ აფხაზური ეგეწოდული პასპორტი, ჩვენ უკვე ამ საფუძველზე უკვე მათ გვკურნალობთ. ამიტომ ჩვენც მშვიდობა არ აქვს, ვინ ეთნიკურად ვინ არის. ყველა ჩვენი მოქალაქეა და საერთოდ მე კატეგორიულ წინააღმდეგი ვარ. საქართველოს მოსახლეობა დავანაცვლოთ ინტერესს. კი, მშვიდობა გამოხატავთ. საქართველოს მოსახლეობა დავანაცვლოთ ეთნიკურად. რა გასაგებია რომ ეთნიკური ქართველები გამოხატავენ ინტერესს, მაგრამ აქ თავარია რომ ეთნიკურად აფხაზებმა გამოხატავენ ინტერესს. ქართველებს ნამდვილად მისე ბევრი მათგანი ახლა აფხაზებმა დაადასტურეს, რომ ბევრი მათგანს აქ საქართველოს მოქალაქეობა. ამიტომ ეთნიკური ქართველები, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა აქვს, ისინი საქართველოს მოქალაქეები ღებულობენ სიკეთეებს. ჩვენ ლაპარაკობთ იმ ხალხზე, ვისაც არ უნდა საქართველოს მოქალაქეს აღება ამ ეტაპზე. მიუხედავად ამისა, ჩვენ მოთავაზობთ იმ სიკეთებს, რაც საქართველოს შეუძლია შესთავაზოს. იმ შემთხვევაში თუ აქვს შენარჩუნებული რაღაც დამადასტურებელი მოწმობა. და დაგვარწმუნოს, რომ თუ შეიძლება ვიღაც კასუნდარიდან ჩამოვიდა და ჩვენ მაგათ ხომ აბსოლუტურად ამის მექანიზმი, რათა ჩვენ დავადასტუროთ ეს ადამიანი ნამდვილად ცხოვრობს თუ არ ცხოვრობს წლების განმავლობაში აფხაზეთის ტერიტორიაზე. აი ამ კონფლიქტის მოგვარების საკითხებში, საერთოდ აი ამ პრობლემის მოგვარების საკითხებში, ესე იგი, არის ქართული მხარე, არის აფხაზური მხარე, რომელიც უნდა წამოვიდეს დიალოგზე და არის რუსული მხარე. არის დასავლეთი კიდევ, რომელმაც უნდა დაგვიჭიროს მხარე და დაგვეხმაროს ამ ყველაფრის დაცვაში. დაგვიჭიროს, გვიჭირს მხარს. დიახ, და დაგვეხმაროს ამ ყველაფრის დაცვაში. რა წილი არის რუსეთის ამ შემთხვევაში? არა, რუსეთი უკვე კონფლიქტის მხარეა. ანუ ამდენხანს 2008 წლამდე რუსეთი თამაშობდა ვითომ სამშვიდობო როლს. ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა ჩვენი ხელისუფლების, რომ მათ ჩვენ ეს როლი ნიღაბი ჩამოხსენით, გაიხსენებთ ალბათ, ტრაბახობდა წინა ხელისუფლება, რომ ნიღაბი ჩამოხსნა ჯობი არ იყოს.
სასო გააბრაზებ, ის გიგებენს და მეერე ძაღლბრალი არ იქნება. ანუ შესაბამისად, ჯობ და რუსეთი დაგუტოვებინა იმ ფორმატში და იმ მუნდირში სამშვიდობო ძალიან უჭირდა ფორმატ, ვიდრე ყოფილიყო აგრესიული, მაგრამ მორჩა დამთავრდა ეს ისტორია. დღეს რუსეთი არის კონფლიქტის მხარეა. შესაბამისად, ყველა ჯობ და არ მოხდარი ყო რაც მოხდა, მაგრამ ყველა ცუდ მძიმე შედეგებში თუ სიკუთხეზე არა ლაპარაკი. სხვა შემთხვევაში ყოველ შეიძლება გამოსავალი პოვო და გამოსავალი არის ის უკვე რუსეთი ვეღარ იქნება შუამავალი. რუსეთ ჩვენ უკვე უკაცრავად დიდი ბოდი შენ უკვე შენი ადგილი სხვაგანაა. შენ ვერ იქნები შუამავალი. შენ ვერ დაჯდები მაგიდასაც საჩვენ მევლაპარაკობ აფხაზთან. აფხაზი ვერ დაჯდება მაგიდასაც მევლაპარაკობ შენთან. ანუ რუსეთმა თავისი აგრესიული, თავისი ოკუპანტის, თავისი ანექსიისკენ მიმართული პოლიტიკის ადგილი დაიკავა და ჩვენ გამოგვითავისუფლა ადგილი პირდაპირ ველაპარაკო დასავლეთის მხარდაჭერით აფხაზებს და ოსებს და რუსეთს უკვე აქ უფლება არ აქვს შემოვიდეს და დაგუჭდეს. ცალკე კიბა კარების უკანა ნელაპარაკოს, კი ბატონო, მე რას უნდა ის მოუწყოს აფხაზი რუს, მაგრამ ჩვენ შორის უკვე რუსი ვეღარ იქნება შუამავალი. ეს არსებითი შესრულებული ვითარება, ამიტომ რუსის როლი ერთიორად შემცირდა. ერთიორად შემცირდა და მისი ადგილი დაიკავა უკვე ევროკავშირმა. საფუძვლად რუსეთმა მოახერხა გაეყვანა თამაშიდან ევროკავშირის, აკვია, ეუთო და გაერო, მაგრამ სამაგოდ ევროკავშირს ვერაფერი ვერ უქნა. ევროკავშირის წევრი არ არის რუსეთი. შესაბამისად ევროკავშირი უფრო და უფრო მეტად ზრდის თავის პოტენციალს საქართველოში, როგორც მთელ საქართველოში დემოკრატიზაციის მიმართულებით და სხვადასხვა რაც ჩვენ ლაპარაკობთ იგივე რიგი სამიტი იქნება თუ ასოცირების ხელშეკრულება, პლუს ამას რა თქმა უნდა ევროპის მეტი ჩართულობა, აკვია, აფხაზეთში თოთ კვიპროსის პლუსი 2004 წელს კვიპროსი გახდა ევროკავშირის წევრი. 10 წელი გავიდა. 10 წელს თავზე უკვე გამოჩნდა ძალები რომელიც მზათარიან ელაპარაკონ, ანუ ჩვენ საკმარისი ლიფტი გვაქვს, თუ ცოტა 10 წელი, რათა ჩვენმა ევროპულმა პერსპექტივებმა აფხაზეთში გააჩინოს ძალები, რომლებიც ჩათვლიან, რომ ჯობია ქართველებს ველაპარაკოთ, შეცვლილ მშვიდობიან ქართველებს ველაპარაკოთ, ვიდრე პუტინის რუსეთთან დავრჩეთ. ისე რუსეთის საკითხს რომ დაუბრუნდეთ, ესე იგი, ჩვენ გვაქვს რუსეთთან დიალოგის ფორმატი, აბაშიძე კარასინის ფორმატი და ამავე დროს კარასინი ინიშნება პუტინის სპეციალურ ჟენევა, რატო გავიწყდება ჟენევა? პირველი არის ჟენევა. კი ბატონო, გვაქვს ჟენევის ფორმატი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ აი კონფლიქტების საკითხების მოგვარებაში და პარალელურად გვაქვს შენ კიდევ აბაშიძე კარასინის ფორმატი, რომელიც გულისხმობს მართალია ეკონომიკურ საკითხებში დიალოგს ამ ეტაპზე, მაგრამ ფაქტია, რომ კარასინი ამავე დროს პუტინმა დანიშნა თავის სპეციალურ წარმომადგენლად უფლებამოსილ პირად ცხინვალთან გაფორმებული ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხში. პუტინმა კიდევ დანიშნა საკოსაკო სამისო დანიშნა, საკოსაკო სამისო წარმომადგენელი. რამდენად აი ესეთ პირობებში ეს რა მესიჯი არის ჩვენთვის, რა მესიჯია დასავლეთისთვის და რამდენად მესიჯი არის მათთვის? ჩვენებს იმას, რომ რუსეთი თუნდაც აი ვთქვათ აი ამ საკითხზე რაღაცა დიალოგისთვის მზადყოფნაში იქნება ოდესმე. მე მგონი რომ ასე ქვია, ასეთ სიმბოლოებს მე არ მიყვები ხოლმე. რა ივანო ვიღაც პეტროვი რო დაენეშნა, არა, ხო და ფაქტია, ვიღაც პეტროვი რო დაენეშნა. და რატომ არ დაენეშნა პეტროვი და მაგზე მე კარასინი დაენეშნა? ხო, ნუ თქვენ კითხვა დაგესვა და მე კი გითხრათ, რომ ამას არ უთანხმობა არა, პეტროვი იქნება თუ კარასინი იქნება, ერთი და იგივეა ჩემთვის. და რატომ სხვა არ არის? ეს მე არავა რუსი და მე არ მაინტერესებს, მე რუსულ მენტალიტეტში არ მიოდივარ. მე ვარ საქართველოს მთავრობა და მე საქართველოს ინტერესებზე გამომდინარე ვამბობ. ვინც არ უნდა დამინიშნოს მე რუსეთმა, მე მას უნდა ველაპარაკო. ამაზეა ლაპარაკი. ანუ კარასინი გავიწყდებათ კიდე სად არის? ჟენევაში კარასინია. ჟენევაში კარასინია. აბაშიძის ფორმატში კარასინია. აკაც კარასინია. სულ ყველა კარასინია ფიქოს. ჩემს კარასინი კი არა მთავარი, რუსეთია მთავარი. ხო, მაგრამ ეს ერთი ადამიანი რომ ფიგურირებს ყველა ფორმატში და ამავე დროს ეს ადამიანი არის პასუხისმგებელი პირი რომ მოხდეს რატიფიკაცია აი ამ დიახ. ხო, კი ბატონო. ხელშეკრულების. მე ვერ გვებულობ რისით თქმა გინდა თქვენ ამისი, ამით. ჩემთვის გეუბნებით, ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის რუსეთი მელაპარაკება მე. ერთი იქნება თუ ასი იქნება, ერთი სახეა რუსეთი ამ შემთხვევაში, როგორც მხარე ამ შემთხვევაში კონფლიქტის, ანუ არანაირ მზადყოფნას ნიშანსაც კი არ აჩვენებს ის, რომ უნდა ჩვენთან მოლაპარაკება. რუსეთი სახელმწიფოა, რაც არ მოგწონდეს, ხო? გაეროში არის ასე შემდეგ ასე შემდეგ. რუსეთი სახელმწიფოა, ამიტომ მე არც ვაპირებ ჩავერიო რუსეთის საქმეებში, ვის დამალაპარაკებს მე. კარასინი იქნება თუ პეტროვი იქნება, აქ მას მანდატი რომ მე მელაპარაკოს, მე მას ველაპარაკი როგორც რუსეთის მიერ მინიჭებულ მანდატ მინიჭებულ ადამიანს. კარასინი უკანონოდ რას ჩადის? ეს უკანონობა აბსოლუტურად ჩემს მნიშვნელობა არ აქვს. უკანონობა რუსეთმა დიდი ხანია ჩაიდინა. მან დაიპყრო საქართველოს ტერიტორიები, დაპყრობილი ტერიტორიები აღიარა დამოუკიდებლად. ეს 1000ჯერ, მილიონჯერ, მილიარდჯერ უფრო სერიოზული მოვლენა კარასინი დღეს რომ ეს კამზე ეჯდება. ამიტომ აი ერთუძე მეც უთოთ ამ დროს უკვე ჩემთვის არის დაკარგული დრო. თუმცა მე ისევ ეს თემა მინდა გავაგრძელო, სწორედ ახლა გაფართოვებულ ფორმატში უნდა გამართოს აბაშიძე კარასინის შეხვედრა და თქვენი უწყებაც ხომ არღებულობს ამაში მონაწილეობას და რა საკითხებზე იქნება საკითხები? როგორც მე ტელევიზიით გავიგე, საგარეო საქმეთა სამინისტროც იქნება ჩართული ამ მონაწილეობაში. მე ვიცი, მეყოს მე მახსოვს აბაშიძისგან რომ გამან ტელევიზიით თქვა რომ ეკონომიკური დიახ, ეკონომიკური მიმართულება ბლოკი იქნება გაფართოვებული ფორმატი, რომელშიც საგარეო საქმეთა სამინისტროც მიიღებს მონაწილეობას. მე ვიცი რომ ეკონომიკური ბლოკი თქვენ ამატებთ, თუ
საგარეო, ნახოთ. დიახ, ეს გავრცელდა ინფორმაცია მე არა. კი ბატონო, ეს არ არის სისტემა, რომელიც მე დღედაღამე ვფიქრობ. ეს არის კარასინი აბაშიძის ფორმატში, თუ აბაშიძემ ჩათვალა თავის კოლეგებთან ერთად, მის პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელია, საქართველოს წარმომადგენელი არა. შესაბამისად, თუ მან პრემიერ-მინისტრი გაიარა კონსულტაციები, ხო რა, ცუდა, არის საკითხი, რაც მე მეხება და მე პრემიერ-მინისტრს მე ვაგვარებ ამ საკითხებს, ხო? და ეს არ ეხება სიტყვას, არ ვიცი, ნებისმიერ სხვა სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს, შეიძლება არ ეხებოდეს ჩემს საკითხებს. ამიტომ არის საკითხი, რაც მე არ ვიცი, რა ხდება სოფლის მეურნეობის სამინისტროში, უნდა ვკითხო მას. რამდენ მიიღოს ინფორმაციას ის აკეთებს საჯაროს, მაგრამ საჯაროს გარდა იგივე, როცა ჩვენ მაგალითად თავრობის ხმამაზე ვიყოფები და ლაპარაკობთ იმ მნიშვნელოვან თემებზე, რაც ქვეყანა ჭირდება, მაგრამ რაღაც წვრილმანი საკითხები, რომელიც შეიძლება არ ელაპარაკოს, ხო მინისტრმა? ამიტომ თქვია, გაფართოვებული ფორმატში საგაო საქმეთა სამინისტროებია წარმოდგენილი, ეკონომიკის სამინისტროს თუ სხვა ვინმე, ეს არ არის არსებითი ჩემთვის, იმიტომ რომ არსებითი არის აბაშიძისთვის. და თუ აბაშიძემ მიაღწია პრემიერთან შეთანხმებას, რომ კარგი იქნება თუ ამ შეხვედრაზე იყოს ვიღაცა სხვა, გაუმარჯოს აბაშიძეს. მე არც კი ვაპირებ ჩავეძიო, რატომ ეს მისი საქმეა. და მე შეიძლება სხვათა შორის მეგობრულ შეხვედრებს თქვა, რომ თქვია, როგორ ჩატარდა შეხვედრები, მაგრამ ვასწავლო ჭკუა, რომ ცირა ეკონომიკა კი არა, ჩვალმე ჩართე, ეს ჩემი საქმე არაა. ის მუშაობს ამ თემაზე და არა მე. ანუ ამ ეტაპზე ესე იგი ჯერჯერობით ერთადერთი მთავარი ფორმატი რჩება, ესე იგი ჟენავის მოლაპარაკებები და აი ეს პირადი კონტაქტები, რომელზეც თქვენ ქონდათ ლაპარაკი, ვთქვათ აფხაზებთან, ოსებთან, რომ ჟენევის ფორმატი რუსო-საქართველოს ფორმატია. არ არსებობს არანაირი ფორმალური ფორმატი ქართულ აფხაზური და ქართულოსური. არ არსებობს. ეს არ არის პირადი, როგორც იქაჩუ ნაღვადგინეთ, პირადი მქონდა ყოველთვის. პირადში პრობლემა არ მაქვს მე. პრობლემა არის ის, რომ უკვე ინსტიტუტები ხვდებიან ერთმანეთს უკვე და განიხილავენ იმ საკითხებს, რომელიც ჩააქვთ თავიანთ მთავრობებთან, ხელისუფლებებთან და იქ ამ საკითხებს უკვე განიხილავენ. ჩვენ თავარია ვიცოდეთ ამა თუ საკითხზე რას ფიქრობს აფხაზური მხარე, მათი ცოდნა ამა საკითხზე რას ფიქრობს ქართული მხარე. ჩვენი არ უთეთობი არის გულწრფელი, გულახდილი და უშუალოა. ჟენევაში მაგალითად შეხვედრები 9 დღე ტარდება. და ეხლა აფხაზებთან შეხვედრები 4-5 დღე ტარდება დილი და საღამომდე ერთადავარდ. ანუ არ არსებობს თემა, რომელიც არ შეიძლება არ განხილვა, ვერ მოასწოთ განხილვა. ყველა თემის განხილვა ესრება. რაღაც თემები ამბობთ, რომ ეს არ გამოვა და გადავდოთ. რაც გაერიცხება და გაიფილტრება, რომ არ გამოდის, ხო რჩება რაღაც ნახშტი. აი ნახშზე ვლაპარაკობთ უკვე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო და საინტერესო საუბრისთვის, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და საყოველთაო თანასწორობის საკითხებში ბატონი პაატა ზაგარეიშვილი. მე ვემშვიდობები ჩვენს სტუმარს და ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს. მომავალ შეხვედრამდე.